მოკლედ ვაგრძელებთ მე და მისტერ გაბრიელი ჩვენს ჯახებს და ძალიან ბანძი გუნდებით უნდა ვითამაშოთ დღეს. და მოდი მე ვიქნები რაღაცა აი როგორ იცი? აი რა ვიცი, განა ვარ. აჰა, აი ძალიან ბანძი გუნდი ავირჩიე. მე ვარ განა. შენ? ხო, აი ძალიან ბანძი. რა რეალ მადრიდი, ბიჭო, რამე ისეთი აირჩიე. მე განა ვარ. რო ღადაობ მერე არ მინდა მე ეგეთ ღადაობები არ გამდეს. კაი, აჰა, აი რა განა ძლიერია. კაი, მე ვიქნები ჯურგა დე სიფი. <laughs> კაი, всё, განა ვარ მე, წავიდა. წავა. ო, რა მაგარი ისე გაქვს. ესე იგი დღეს რა ხდება? მოკლედ სიტუაცია გვაქვს ასეთი, მეგობრებო, თუ მე ვიგებ ორცალ ეკობოქსის სათამაშოს გავაჩუქებთ, თუ გაბრიელი იგებს ერთ ცალს. ასე რომ აბა თქვენ იცით, ხო ჩაღათ, წავიდა. არა, უჩემო თუ დაიწყე თამაში და რამე მაგარი ტიპობა. მე არაფერს არ ვაკეთებ, უბრალოდ. აუ ვაფშე არ უნდა გააკეთო არაფერი ბიჭო შენ. მე ვარ? არა, ლურჯი მე ვარ მამე. განა წითელია. აბა რა ზუსტად ჩემნაირ მოძრაობებს აკეთებდი და. ნახე როგორ მეხსნება ჩემ. ო, აბა რა მგონი ეხა ბანძი გუნდია და. და მალე სამკუთხედს დავაჭირე და სად მისცა პასი ამ დებილ ცულამ ამან. რა გინდა კუთხურამდე კი მიხვედი, ეგ უკვე დიდი ამბავი. ბიჭო, მაგრატელად დავარტყი და ფეხი უბრალოდ ბაჩუკი. ე, შენ თეთრი მოთამაშეები ყავს, მე ყველაზე ზანგები მყავს ამ. განა ხო აბა? ნახევარად აფრიკელები არიან. განა აფრიკაში არ არის? სამხრეთ აფრიკაში. ხო არ განა სამხრეთ აფრიკაში კონტინენტი. კი აბა. გააყოლე, ვა, ყოჩა, ყოჩა, ყოჩა. რა გინდა, ნაკი განაცულამ რა. ბიჭო, წესით შავები ძალიან მაგრად დარბიხართ. ამ სირისტიანმა თეთრმა როგორ მოგასწროთ, ბიჭო. ნახე, ამას ფეხის გადადგმა დაეზალა. რა იყო, რა პუანტები გაცვია? ემბაპე ნახევრად შავია, ემბაპე ნახევრად თეთრია. ნახე რა გადაიგდონ ცულ. ე, ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. არა და არ იყო ოფსაიდი. არ გვინდა რა ეხა ეგეთი. ნახე, პასი ვერ გაატარეს, ბიჭო, სწორი პასი ვერ გააკეთეს, ნახე რა. ვერ გაატარეს? უიმე რა გოლი! რა მე ძალიან მაგარი გოლი იყო მა. ნახე, ჩავაწოდე. ახდა და ცხრიანში ნუ არა და მეკარე ადგილ სწორად იდგა და კი, მაგრამ ძნელი იყო მაგ ბურთის აღება ძალიან. არ გვინდა რა ეხა ეგ ვითომ მეკარე ხარ და იცი რა. როდისმე გიმეკარევია რო იცოდე? არა, სიმართლე არ თქვა. მაგრამ ვიდეოს უყურებ ხოლმე. ე ნახე რა ჭედენ ცულებ ბიჭო. ეგ იმას ნიშნავს რომ ეს კუთხური გოლია ძმა კაც. აჰა. აბა. ე! გოლია ბურთიანად. ბიჭო. ეს გოლი მე გოლი იყო ძმაო, რატო ჩაინცულები ვარ. ჩაბომბენ, განა, განა, აბა რა ბიჭო, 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 ე. ო მას განა კაი. ჩემი ძმები. რა არა, ძალიან მაგარი გუნდია ძმაო, შარშან ნახე იღიმოდნენ, სულ მაგარ ხასიათზე არიან. განა მე მგონი მოროკოს მოუგო ფინალში და თასი აიღო მე მგონი. არ გამოხვიდე მეკარე, არ გამოხვიდე. სწორია. რა გააკეთე თო? რა? რა მიაპრუწუნე რა იქ? არ გამიჭიმია ეხლა და იმიტომ. აუ შემიცოდი და აბა ჰა წავედი. რა შეგიცოდე, უბრალოდ დავარტყი მამე. ეგრე ახლოდან არავინ არ ჭიმავს ხანდახან. კაი ბიჭო, პასი მიეცით, პასი ვერ მივიდა ადამიანამდე რა უბედურება. მერე გიკეთებ, ჩემი კედლებს გითამაშებ. ნახე, მერე ესენი ვერაფერს ვერ აკეთებენ ბიჭო, რა კედელი კი არა, გიფსოკარტონს. აი მე კედლები გაგითამაშე. ე აი ვაფშე ვერაფერს ვერ ვაკეთებ, რა ბანძი გუნდი ამირჩევი. გათამაშებები გაგიკეთე. დიფ რა არის? უეჭველი კაი გუნდი ყავს არჩეული. არა, ძალიან ბანძი გუნდია. როგორ აბა? აი ნახე რანაირი სახელი აქვს. დუნჯერ ბანგერ დუნჯელი აქვს. პასებს ვერ აკეთებენ ბიჭო აბა. სახელი დუნჯერ ბურგერ ბურგელი აქვს. გამბურგერი ქვია სახელი. ვაიმე! აი მეკარება ეხა ეს იყო გაცოებული ბურთი. რა ბანძი მეკარე. რა თუნდოდა ეგ? აუ, არ ვიცი. აიღე რა ხელცულაში ბიჭო. აჰა, ეს აიღო. აჰა, აიღო, იმიტომ რომ მიუვიდა რა. Underkeeper, undertaker, 42, ე ოპა, ოპა. არა ბიჭო, რა საკ აი გაჭიმული იყო ეხა მამე. აუ, აღარ მინდა რა. დაწყნარდი, დაწყნარდი. I don't like anymore. Chill, chill, bro, chill, chill. I can't challenge. წართვი ბიჭო, იქვე მიხვედი და წართვი. არა, აუ არ და კაი გათამაშება იქნებოდა. გააყოლე. სად აყოლებ ვაიმეში? სად შეტენა ამასაც შეხა და ამ ნახ. მოტრიალებას ვერ ახერხებენ ტიპები ჩემ. Good vision. He's offside. The flag is up. Brother, that was not offside. კაი ბიჭო, კაი რა, მოტრიალდი რა, უბედურება. ვერც ჰაერში ვერ იგებენ, ვერც იქ ვერ იგებენ. Chance to get something going here. Now for the finish. არ Yeah! 2-1-ია დაწყე. რა, კიდე სამ გოლს გაგიტან, ძმო. აა მე გაგიტან? ხო, ვიცი რომ სამ გოლს გაგიტან, ხო, რა თქმა უნდა. ნახე, მათ მაყურებინე, დავატყობე ჩემი ერთი გოლი. აჰა, მარცხენა ფეხით. კაი გოლი იყო, კაი გოლი იყო. მარცხენა ფეხით. მარცხენა კანჭით. Destroyed. Pass was read and the ball has changed hands. ნახე როგორ ნერვებს მიშლიან ეს დიფები ესენი. გინჯელ ბანგელ ჯულგელები. არა ბიჭო, არა რა კარგად შეიძლებოდა გაყვანა, წესიერი პასი გააკეთე რა. შენი ბალერინა. ჰა, მიდი წართვით ეხლა. მე კანო მე კარი მეტი ძალა არა გაქვს? ხელში რო აიღო უფრო ჯერდა. Djiku. Now Partey. რა ეგრე, აბა რა, წავიდა. ავწყვიტეთ, შავკანიანები სწრაფად არბიხარ წესით. Looking good. Now what comes next? Chance for the equaliser. And it just didn't happen. რა კუთხური არაა აცილა. ვო! მე მგონა კუთხური იყო. როგორ არ იყო ბიჭო, აბა მასე დებილური ტრაექტორიით როგორ წავიდა თუ არავის არ მოხვდა, არ გადამდე. უბრალოდ კიდე მართლა არ იყო. ეგეთ დებილია რომ ვერც დაარტყა? ამ ჩემმა ლალა მამან? აჰა, არ გაუშვა, არ გაუშვათ, აი ეგრე. ჩაუჭერი. აბა შალახო, ჩაწვა მუხლებზე ბზრიალი ჩემოტრიალდა. არ გაატანინო, აი ეგრე. არ გაატანინო კიდე ერთხელ. რა დებილი მეკარეა, ხელში აღებული ბურთი დაუვარდა ტიპს იმენა. მანახე რა გააკეთა რა. არა, წეს ჯარი, არა, ეგ გოლი არ იყო, იმიტომ რომ არ იყო ჩალეწეთ ერთმანეთი რა, იყო ესა მეკარის. ხელში ჩავარტყე და ისა გაუვარდა მეკარის ბურთს. ე. ბურთი გაუვარდა. ანუ დაიჭირა? აა, არა, არ დაუჭერია. უბრალოდ მე მომახტა. რა არ წყალში გადახტა თაურით იმენა რა. იმას მიახტა ტიპი ნახე. იმენა თავით გადახტა, თურმანა რო ამბობს ხოლმე რა იყო თავით ხტებითო, აი ეგ გააკეთა. წყალში ხტებითო, წყალში. ნახე, არავინ რო არ ამოდის, რო არ გეხმარება მამე რა წესიერში. აჰა, მიდი გაგეტანინებ, მიდი. ო, ყოჩაღ მეკარე, მაგრამ წინ უნდა გადახტე. რას გამატანინებ, ითამაშე რა, რა მჭირს შენი შესაცოდებელი, ე, ვერ ვიტან იმეს რო ვეცოდები. ვისაც ვეცოდები, იმის მტერი ვხდები რო იცოდე, იმდენად ვერ ვიტან. მართლა კი არა. არა, ზოგადად არ მიყვარს არავის რო არ უნდა ვეცოდებოდე, არ მჭირდება რომ შეცოდება. Real pressure. მაგრამ ესე არიან ადამიანები შეცოდებებით რომ მანიპულირებენ და ეგეთები შეგხვდებიან ცხოვრების გზაზე. ყველაზე ამაზრზენი აქვს ადამიანი რო ცდილობს რომ ეცოდებოდე. დაარტყა. Stopped by the goalkeeper. აი თავ ჰაერში მომიგო. ძალა რომ ამბობ, ჰაერში ვერ იგებენ, ვერაფერში ვერ იგებენო. წადი ბიჭო რაღაცა ქენიც უ. პასი, ეგ არის, აქეთ. მე 60-იანი მიყავს, შენ 77-იანები დაიგენი. Yeah! უ! რა გოლი! მაგარი გოლი გატენა, საღო. წამის გავამეოროთ, მეც მინდა რომ კი, კი, გავამეოროთ. რა მაგარი გოლი იყო ბიჭო. კი, ძალიან მაგარი გოლი გატენა, ჩემი ნახე. საჯარიმოს გარეთ? წკა! Yes! იცი რა არის? ბევრი არ დაფიქრდა და იმიტომ მალევე დაამუშავა. ზოგადად ეგ არის ფეხბურთი, ანუ მალე უნდა დაამუშავო რა და მალე მიღება რო გამოგდის და დამუშავება, მერე თამაშიც მიგდის რა და გააყოლე? აბა რა, მესამე გოლი დავამთავროთ ბიჭო. კაი, რა ოფსაიდი ბიჭო, კაი, აუ მსაჯი რა იყო, საიდან ყავთ მოყვანილი, მოსყიდული ყავთ ბიჭო? კი. Oh, maybe a bit of space now. But that შენ რა არის, ორი საათით უფრო ადრე გააკეთე პატკატი და მაინც წამართვი. Good run. Now, can he pick out the right option? ე სად აი რა დროს დაამთავრე ბიჭო? თუ რა იყო? ოფსაიდი იყო. კიდე ოფსაიდი იყო ბიჭო, აუ, აუ იმენა დედა ხარ ოფსაიდების, თუ მამა ხარ, ვინა ხარ თო. როგორ აკეთებ მასწავლე ამ ოფსაიდებს, როგორ აწყობ? უკან მივრბი ვარ და როცა პასს გააკეთებ დარხეული გაქვს. პასი გააკეთე რა. აი ეგ ოფსაიდი არ იყო. Yeah! 3-3 ძმა კაც, გაგითანაბრე თუ არა? აუ რა სახეა ერთი დაგანახათ გაბრიელს რა სახე აქვს იმენოი რა. შენ განახებ როგორ უნდა. ტაიმში დაგირხა. 3-3 პირველი ტაიმი არაჩვეულებრივი. What? ბოლო წამზე გაიტანე. რა ყვავილების ქვეყანაა ჩართული თუ რა არის? შენ იწყებ. So we're underway again with the sides all square. წეღანაც მე არ დავიწყე კაც. And the defender left behind. Williams! გოლ! აუ რაც იგიჟებს ვაკეთებ ჩემი. კაი, დასკიპე რა. როგორ არ უნდა რომ მოუგო, ნახე როგორი გაბრაზებულია. გამლახავს ახლა კიდე ერთი გოლი რო გაუტან, კატა მაგდებს აქედან. Williams. Partey. ბაპეო? Done its job to არა, ბაპე არა. brewing. There's a chance for the breakaway. ნახე დატოვეს მარტო. It's offside. Clearly the wrong side of the defenders. They're not getting close enough here. აჰა, გადავედით სტრატეგია ჩაჩეხვაზე. ჩაანტორიე რა. ნუ ტეხე ფეხები დავაი. Stopped any potential danger. ო, მტრისას გაბრიელის გაბრაზება. ო! გოლი არ გაატანინოთ ბიჭო თუ ერთ ჩურქების. ო, ნახე სად გაუშვა, რამხელა სივრცე დაუტოვეს ბიჭო. გაატანინეს, ნახე, ვა, ყოჩაღ მეკარე. Saved by the keeper. And that will ყოჩაღ ease any მეკაცო. defensive worry. ახ. ნახე რა შემოვატრიალე ჩემი. ორი გოლი. ო კარგი რა! Partey. Sulemana. წადი, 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 წაყევი, წაყევი, მართალია. ირბინე ბიჭო, რა არის? Getting close enough here. არა, მანდ რატო ატენებ ბიჭო? ვის აძრევ? ე, ამ სიშორეზე ბიჭო შეტევიდან. ნახე რა ქნა ჩემ, აი. მიდი უნდა გავიტანო ჩემი. ეგრე, ეგრე. Oh, the flag's up. That'll be offside. როგორ უნდა ოფსაიდების მოწყობაო? Able to skip past. ე, პენალი, პენალი, კაი ბიჭო. რა მაგრა უხეშობს, იქ ხო ცადა ვერ წამაქცია, აქეთ გამომეკიდა ვერ წამაქცია. Nice possession. Can they get a chance to equalise? მე გული ამერია, ტო აღარ მე არა წადი უშავს, მიდი. აგერ იგეს, კაი მე, კაია, ვეღარ წამართვ მერე. Could be a chance to break here. Lovely incisive ball. ჯარიმა, ჩემი ჯარიმა უნდა ყოფილიყო. შენი არა ეს კი. ხო, ჩემი, მე დავჯარი. ბიჭო, მე დავჯარიმდი მეთქი, მე. დამანთავრებინე, მე დავარტყი ფეხებში, ბიჭო. რა გაგიტან და შულს გიზამ რა. Plenty of open space here. Space now to get a crossover. It's got a special საიდან გაატანინეს ამ დებილებმა ჩემი. გამეორე წამი რა. აი ნახე მე რომ მომიშალა თუ არა ეგრევე გამივიდა გოლი რა. მაფია აქ იმენე ჩაფი იცის როგორ უნდა იმას ქნას. ნახე, ბადე გავთხარი, ნახე. ბადე გავხიე. ნახე, ბადე გავხიე. ბადე გავიდა, ხო, ბადეში გავიდა. კარგი, 4-4. ეხლა ნახავ შენ როგორ უნდა. All square then, as they get things going again. არა, ბიჭო, რა საყვარელი პასი გაუკეთე. ვის გინახა შენ ე? კაიფშია ეჭებისა ვის. ბიჭო, ბურთთან მიდი რა. ნახე რა, ნახე ამათ შეხედე. დემორალიზება ქვია ამას, ძმაო. და ვაფშე დაიკარგნენ, всё. დაარტყმევინეთ, არ დაარტყმევინეთ, კარგია. Counter-attack გუნდნი ჯარიმა დანიშნე რა. Now to deliver a good ball in. It was one of those. ვინ იყო? It wasn't. უთელცულ? Spotted by the ref. He's gonna მაშინ დაგედო. კუთხურიც არ არის ბიჭო? არა ეტყობა. Come on guys. კაცი დაგიზიანდა. Well, we can catch up with the details. ნახე რას აკეთებ? რას აკეთებს? ნახე არ დაარტყმევინა რა გინდა. It's a brilliant effort. თავ და კიდე ამ დებილმა გადააგდო თვითონ? კაროჩე აღარ მინდა რა. ეს ის ხო არ არის დატრავმული რომელიცაა? კი, დატრავმულმა თუმცა შეთან ოთხივე გოლი ერთმა გაიტანა ვინმე? Room to do something არა. here. არ ვიცი მე მგონი. ეხა ბიჭო, არავინ რო არ მეხსნა. Chance of anything developing disappears. Could take things forward a notch here. Has a go. ო რა კარგად არტყავდა ჩემი რა ესე კაი დროს გაცურდი შენ, კაი დროს. კი, აბა რა. ყველაზე კარგი ჩამოდით ეხა გაიშალეთ ხაზზე ის დებილი მისდევს. გოლი იქნებოდა. There's a chance for them to go now. ნახე როგორ არ დარბის. It's a really good break this. არა ბიჭო რა ხელაზე. კაი, არ მინდა ეს ემოციები რა. რა შენი საქმენცულებია რა ემოციები მექნება თუ შმემოციები ბიჭო. დრამატული ემოციები. აბა ეხა რა არის მკვდრები იმას მიყვებიან რა ქვია. როგორ არის ეგა? როგორც არის რა მნიშვნელობა აქვს? ხო მიხვდი რაც არის. ნახე ამასობაში აი всё გაიწ ავიღე? აიღო თუ აცილა? არა, აცილა. ფუ, კინაღამს გამიჩაუღე ჭიჭ. Guess how? აჰა, კაი. Mohamed Kudus. There's a sense of real urgency to this attack. აი. Promising, but only up to a point. აა. რაღაცა ჩამოიწიეთ დაბლა ყველანი თქვენი. Promising move. ჩაბდი დაბლა და დატოვოთ მეკარე იმათ. ო მეკარე. ხელებში დაარტყა ესე პრინციპში. კაი დასკიპი მომი. მეკარეს პროსტა რეფლექსი დასჭირდა, თორე დიდი შრომა არ მოუწია. გამოცნებაზე და რამეზე. ოიმე რა გოლი! არ გვინდა რა ეს ემოციები რა და დრამა რა, რა არის? უნდა გავამეორო ჭემი რა გოლი. აუ ჩემი. რა გოლი! რა გოლი და ბანძი გოლი, რა გოლი. პრესტიჟი გოლი, ამას შეხედეთ მეგობრებო. It's a great set piece. He delivers it into a dangerous area. ბიჭო, ამას შეხეთ. უფ, მართლა მაგრამ მე მგონი თავით გაიტანა ჩემ. მე ცულა ბიჭო მოგებულ ხელს როგორ აგებთ თქვენი ფეხის ზომა და ამოგიქაჩე, რემონტა დავქენი. ახე ბიჭო, ორი კაცი ფარავს და მაინც მიუვიდა პასი. Equaliser. გადი, გაძვერი, შეგეძლო შემი. მისდიე რა, აუ, აღარ მინდა რა, ჩულქი მეტკინა ჩემი რა. ეგრე. Ball forward. What can they do with this? ცოტა ძლიერი ბიჭო, ცოტა ძლიერი რა, კარგად გაიყვანა. შეგენაცვალე მეკარე, შეგენაცუნცუბელე. ჩემიანები რატო არ არტყავთ ეგეთ რამეებს? ეგ რა ამორტყმაა ბიჭო? მიბაძეთ რა. რა გოიმური ამორტყმა ქონდა რა იყო ეს? მეკარესაც რა გოიმური ამორტყმა ქონდა. არა, გოიმური არ ქონდა, უბრალოდ. იმან ვერ ჩამოიღო, იღო, იღო. მისდიე, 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 პასი რო გააკეთე და დგახარ. Oh, good strike. And it's not by that much. კარში რო წასულიყო მეკარე უმოქმედოდ რჩებოდა და ამუღამე. არა, არა, არა. კი, არ ხო ეტყობა, არ ვიცი. არ ვიცი, არ. ბიჭო! Positioning. This is a positive move as they seek that equaliser. აა კარგი ბლოკი იყო. მიდი, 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 გვაქვს შანსი რა, მიდი. მიდი დაიტაკე, აი ეგრე. დაიტაკე კიდე შენი. არ მოაგებინოთ ბიჭო. აო. აა ღორი ხარ, აი მიგეცა იმისთვის. მე მანდ პასს ვაკეთებ ხოლმე ესე, ო დამთავრდა წავაგეთ. Stay calm when the opportunity arose. რა მოგიქაჩე? ბოლო გოლი იმენა ძალიან მაგარი გოლი იყო თა. იღბალა ხარ რა. Well, that ესე იგი მეგობრებო, ერთი ეკობოქსი გადაიცემა ვის? მე ასე კომენტარს? მე ასეს არ წერენ საერთოდ და არ ვიცი ვის გადაეცემა. ჩვენ ვისაც ავარჩევთ იმას. დიახ. ამასო ბამცულებში გამოიწერეთ ჩვენი არხი ბექადეშუბა 83. თქვენთვის მხოლოდ ერთი ჩაჭერა არის ჩვენთვის ძალიან დიდი საქმეა მეგობრებო. მადლონცულები.